ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ზიფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა სპორტული პანორამა რადიო იმედზე. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი კახაგელაშვილი ვარ. ვინც პირველად გვისმენს, პირველად უსმენს სპორტულ პანორამას, მოკლედ მოგახსენებთ, რომ გადაცემა ეთმობა წინა წლებში კვირის მანძილზე, კონკრეტულ დღეებში, ამ შემთხვევაში დღეიდან, ანუ 7 თებერვლიდან 16 თებერვლის ჩათვლით მომხდარ საინტერესო სპორტულ მოვლენებს. ან მოვლენებს, რომლებიც პირდაპირ ანაც ირიბად უკავშირდება სპორტულ თემატიკას, გავიხსენებთ კვირის დღეებში იუბილარ გამოჩენილ ქართველ და ასევე უცხოელ სპორტულ მოღვაწეებს, სპორტსმენებს, მწვრთნელებს, ზოგადად ადამიანებს, რომლებმაც მნიშვნელოვანი კვალი დატოვეს სპორტის განვითარებაზე. მაშას ეთერშია სპორტული პანორამა რადიო იმედზე. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად. თავდაპირველად მოკლედ იუბილარების შესახებ. ამ დღეებში საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული ნაკრების ორ ლიდერს აქვს დაბადების დღე, ორი ლიდერია იუბილარი. დღეს 7 თებერვალს გიორგი ცინცაძე, ჩვენი ნაკრების ძირითადი გამთამაშებელი 28 წლის გახდა, ვულოცავთ გიორგის იუბილეს. 10 თებერვალს კი ჩვენი ნაკრების კაპიტანი მილოუკი ბაქსის ცენტრი, რომელმაც ახლახან მოიშუშა ტრავმა, ზაზა ფაჩულია იუბილარი. ნელ-ნელა იბრუნებს ჩვეულ ფორმას ზაზა. მას სამ დღეში 30 წელი შეუსრულდება. მივულოცოთ წინასწარ ზაზას ჩვენი გადაცემის საშუალებით დაბადების დღე. 8 თებერვალს, ანუ ხვალ ორი გამოჩენილი ქართველი სპორტსმენია დაბადებული, სამწუხაროდ ორივე მათგანი აღარ არის ჩვენს გვერდით. ვლადიმერ მარღანია, თბილისის დინამოს ერთ-ერთი პირველი თაობის ლეგენდარული მეკარე, 1928 წელს დაიბადა. იგი საკმაოდ ახალგაზრდა, 30 წლის ასაკში ავტოავარიაში დაიღუპა. ხვალვე ასევე იუბილარია კიდევ ერთი ცნობილი ქართველი სპორტსმენი, ძალოსანი, მსოფლიოს ერთ-ერთი უძლიერესი ძალოსანი ტიტო შანიძე. ქვემს უბუქწონით კატეგორიაში ასპარეზობდა იგი. საბჭოთა კავშირის 6-გზის ჩემპიონია, ზედიზედ 6-ჯერ მოიგო საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა, ზედიზედ 2-ჯერ გახდა ევროპის ჩემპიონი, 1973 წელს კი მსოფლიო ჩემპიონი გახდა ორჩიტში. შანიძეს დამყარებული აქვს რამდენიმე მსოფლიო რეკორდი. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ორი ოლიმპიური თამაშების ვერცხლის მედლის მფლობელია, 1968 და 72 წლების ოლიმპიური თამაშების, და ორივეჯერ შანიძემ პირველობა მეტოქეებს მხოლოდ პირადი წონის გამო დაუთმო, ანუ მეტოქეებზე ოდნავ მეტი წონი. და ტიტო შანიძე 2011 წელს გარდაიცვალა. პირველი და ჯერჯერობით უკანასკნელი შავგანიანი ჩოგბურთელი, რომელმაც დიდი მუზარადის სერიის ტურნირებზე დღემდე ყველაზე დიდ წარმატებას მიაღწია, ამერიკელი არტურ ეში გახლავთ. ერთეულთა თანრიგში 3 სლემ ტურნირი მოიგო მან. განსაკუთრებით აღსანიშნავია ტრიუმფი 1975 წელს უიმბლდონზე, რომლის გადამწყვეტ რაუნდებში ეშმა თანამიმდევრობით დაამარცხა იმ პერიოდის ლეგენდები, ბიორნ ბორგი, ტონი როუჩი, ფინალში კი ჯიმი კონორს ზლია არტურ ეში. სწორედ 7 თებერვალს 1993 წელს 59 წლის ასაკში გარდაიცვალა, შიცის ვირუსით გარდაიცვალა არტურ ეში. მკურნებელის სცენით იგი გავრცელებული ოფიციალური ინფორმაციით სისხლის გადასხმის დროს დაავადდა. მისი სახელი მიენიჭა ნიუ-იორკის ფლეშინგ მედოუზის პარკის ცენტრალურ საჩოგბურთო კორტს, სადაც ტრადიციულად US Open-ის ფინალური მატჩები და საერთოდ ამ ტურნირის ყველაზე საინტერესო შეხვედრები იმართება. არტურ ეშის სახელობის არენა მსოფლიოში ყველაზე ტევადი საჩოგბურთო არენა გახლავთ, 22500 მეტ გუშემატკივარს იტევს ამ საჩოგბურთო კორტის ტრიბუნები. მომდევნო კვირის იუბილარის სპორტსმენებიდან გამოყოფთ ებრაული წარმოშობის ლეგენდარულ ამერიკელ მოცურავეს მარკ სპიტს, რომელიც 10 თებერვალს გახლავთ დაბადებული, 1950 წლის
1968 და 72 წლების ოლიმპიურ თამაშებზე, ანუ იმ თამაშებზე, სადაც დიტო შანიძე ასპარეზობდა, 11 მედალი მოიპოვა. მისთვის ტრიუმფალური მიუნხენის ოლიმპიური თამაშები აღმოჩნდა, როდესაც სპიცმა 7 ოქროს მედალი დაისაკუთრა, თანაც ყველა დისტანცია მსოფლიო რეკორდით მოიგო. აქვე 2 წუთით შევჩერდეთ მიუნხენის ოლიმპიურ თამაშებზე. ეს ოლიმპიადა თანხლები ტრაგიკული მოვლენით სამუდამოდ შევიდა მსოფლიო სპორტის, მსოფლიო ოლიმპიზმის ისტორიაში. თამაშების მსვლელობისას პალესტინური ტერორისტული ორგანიზაცია შავი სექტემბერის წევრებმა ძევლა დაიყვანეს ისრაელის ოლიმპიური დელეგაციის წევრები. ეს მოხდა 4 სექტემბერს ღამით. ისრაელის დელეგაციის 11 წევრი დაიღუპა ამ ტერაქტის შედეგად: 4 მწვრთნელი, 5 სპორტსმენი და 2 მსაჯი, ასევე 1 გერმანელი პოლიციელი. არსებული ინფორმაციით, მძევლების მკვლელობა დიდწილად გერმანიის სპეცსამსახურების მიერ არასწორად დაგეგმილმა და წარმოებულმა სპეცოპერაციამ გამოიწვია. ეს ყველაფერი ოდნავ მოგვიანებით ძალოვან ექსპერტთა მიერ წლების შემდეგ ერთგვარ ლოგიკურ შედეგად იქნა მიჩნეული. საქმე იმაში გახლავთ, რომ ომის შემდგომი დასავლეთ გერმანიის კონსტიტუციის თანახმად, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი კონსტიტუციის თანახმად, ძალოვან სტრუქტურებს გარკვეული შეზღუდვა ჰქონდათ დაწესებული. შეიარაღებულ ძალებს უბრალოდ ეკრძალებოდათ მოქმედება მშვიდობიან დროს, მშვიდობიან გერმანიაში. შესაბამისად, არმიას არ შეეძლო მძევლების გათავისუფლების ოპერაციაში მონაწილეობის მიღება, ანტიტერორისტული ოპერაციის გაძღოლა მთლიანად მიუნხენის პოლიციას და ბავარიის ხელისუფლებას დაეკისრა, რაც საბოლოოდ სრული კატასტროფით, 11 ადამიანის მკვლელობით დასრულდა. მძევლების დაღუპვიდან მეორე დღეს ოლიმპიური თამაშების უახლეს ისტორიაში პირველად ოლიმპიადაზე შეჩერდა ასპარეზობა. აქვე აღნიშნავთ, რომ 6 სექტემბერს მიუნხენის ოლიმპია სტადიონზე 80,000 ადამიანმა პატივი მიაგო ტერაქტის დროს დაღუპული უდანაშაულო ადამიანების ხსოვნას, რომელსაც ხვათაშორის ოლიმპიადის მონაწილე აბსოლუტურად ყველა ქვეყნის დელეგაცია დაესწრო, გარდა ერთი ქვეყნის დელეგაციისა. ეს გახლავთ საბჭოთა კავშირის ოლიმპიური დელეგაცია, როგორც მოგვიანებით ცნობილმა რუსმა მწერალმა, რეჟისორმა, მსახიობმა, ფოტოჟურნალისტმა და უბრალოდ ძალიან ნიჭიერმა ადამიანმა იური როსტმა თავის ერთ-ერთ მონოგრაფიაში დაწერა. ეს იყო უშუალოდ კრემლიდან წამოსული საბჭოთა მთავრობის დირექტივა. მსგავსი დირექტივების უგულებელყოფა კი იმ პერიოდში თითქმის წარმოუდგენელი იყო. დაუბრუნდით მარკ სპიცს, რომელმაც წინა დღეს მე7 ოლიმპიური ოქრო, ანუ ტერაქტის წინა დღეს მე7 ოლიმპიური ოქროს მედალი მოიგო და ტერაქტიდან მეორე დღესვე ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტმა სპიცს, როგორც ყველაზე ტიტულოვან და ცნობილ ებრაელ სპორტსმენს, ურჩია დაუყოვნებლივ დაედოვებინა ოლიმპიური სოფელი. არსებობდა იმის რეალური საშიშროება, რომ ტერორისტები შესაძლოა კიდევ ყოფილიყვნენ იქ. სპიცმა მაშინვე დატოვა მიუნხენი, გერმანია და ლონდონში გაემგზავრა, სადაც მიუნხენური ტრიუმფის შესახებ პირველი კომენტარები გააკეთა. ასევე მოაწყო ერთგვარი ფოტოსესია და ბუნებრივია ისაუბრა იმ შტაბეშტილებაზე, რომელიც მას და ალბათ ყველა იმ ადამიანს დარჩა, რომელიც ამ ტერაქტის მომსწრე შეიქნა. განვაგრძოთ ოლიმპიზმის თემა. დღეს საზეიმოდ გაიხსნა, უბრალოდ საზეიმოდ იხსნება ამ წუთებში, მიმდინარეობს ზამთრის რიგით 22 ოლიმპიური თამაშები. თამაშები, რომელიც საქართველოს ისტორიულ ტერიტორიაზე დღესდღეობით რუსეთის ფედერაციაში შემავალ ქალაქ სოჭში ჩატარდება. ოლიმპიურ თამაშებზე 4 ქართველი სპორტსმენი ასპარეზებს, როგორც ცნობილია: ელენე გედევანიშვილი ფიგურულ ციგურაობაში, სამთო მოთხილამურეები ნინო ციკლაური ჩვენი ოლიმპიური დელეგაციის მედროშე, ასევე იასონ აბრამიშვილი და ალექსი ბენიაიძე. ჩვენი ოლიმპიელების გამოსვლებს და საერთოდ სოჭის ზამთრის ოლიმპიადის მიმდინარეობას რადიო იმედის სპორტული სამსახური ოპერატიულად გააშუქებს, ისევე როგორც ნებისმიერ დიდ სპორტულ ფორუმებს ვაშუქებთ, იქნება ეს ევროპისა თუ მსოფლიო ჩემპიონატი თუ ოლიმპიური თამაშები. ასევე შემოგთავაზებთ პირდაპირ სატელეფონო ჩართვებს სოჭიდან. ასე რომ უკვე ხვალიდან შავიზღვისპირა ქალაქი სოჭი საყოველთაო მსოფლიო ყურადღების ცენტრში მოექცევა. ხოლო დღევანდელი დღე, ოლიმპიადის გახსნის დღე, ისტორიაში შევიდა უკვე როგორც რიგით 22 თეთრი ოლიმპიადის სტარტი.
ზუსტად 8 წლის წინ, კონკრეტულად კი 2006 წლის 8 თებერვალს, უფრო სწორად ერთი დღის ტომილებით, რამე თუ 8 თებერვალი ხვალ არის, საზეიმოდ გაიხსნა ტურინის სამთრის ოლიმპიადა, ეს იყო მე-20 საიუბილეო ოლიმპიური თეთრი ოლიმპიური თამაშები, რომლის გახსნის ცერემონია პირადად ჩემზე უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა, მსგავსი დონის სრულყოფილი ცერემონია, როგორც სპორტული ისე თუ გულებოთ ხელოვნების თვალსაზრისითაც ერთ-ერთი უიშვიათესია პირადად მე და ძალიან ბევრ ადამიანს, ვისთანაც ამ თემაზე მისაუბრია, საერთოდ ვაც კი შევადარებთ, თუნდაც იგივე დღევანდელ სოჭის თამაშების გახსნას, რასაც თვალს ვადევნებ და არაერთ სხვა დიდი სპორტული ფორუმის იქნება თუ სხვა ცერემონიებს. აქვე გავიხსენებ ტურინის ოლიმპიადის გახსნის დაგვირგვინებას, რომელიც გამომეორებელმა ლუჩანო პავაროტიმ დააგვირგვინა და ერთგვარი მრავალფეროვნებისთვის ჩვენს ეთერში ზუსტად იმ გახსნის ბოლო აკორდს გთავაზობთ, კალაფის არია პუჩინის ოპერა ტურანდოტიდან, ნესუნ დორმა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და პოპულარული არია სატენორო რეპერტუარიდან. მართალია შეიძლება ცოტა შეუფერებლად მოსჩანს საოპერო არია სპორტული ფორმატის რადიო გადაცემაში, მაგრამ მე ვემხრობი იმას, რომ ნებისმიერი რამ, რაც დაკავშირებულია მაღალ მატერიასთან, შეიძლება მიესადაგებოდეს ნებისმიერ სფეროს, მათ შორის თუნდაც სპორტული ტიპის რადიო გადაცემას. ოლიმპიზმის თემას ვაგრძელებთ და განვაგრძობთ ქართული სპორტისთვის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული მოვლენით. იგი 2010 წლის 12 თებერვლით თარიღდება ვანკუვერის ოლიმპიადის გახსნამდე, რამდენიმე საათით ადრე უისლერის ოლიმპიურ ტრასაზე ერთ-ერთი ბოლო სავარჯიშო დაშვების დროს ტრაგიკულად დაიღუპა 21 წლის ქართველი მოციგავე ნოდარ ქუმარიტაშვილი. აქვე აღნიშნავთ, რომ ცნობილი ფაქტია ეს, ზუსტად იმავე ტრასაზე ძლივს გადაურჩა ტრაგედიას ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი იტალიელი არმინ ცოგელერი, რომელმაც მართლა დაკარგა, ციგიდან გადმოვარდა და 200 მეტრი ზურგზე დაცემულმა ისრიალა. შემთხვევით გადაურჩა ასევე სიკვდილს რუმინელი მოციგავე ვიოლეტა სტრამატურარუ, რომელსაც დაცემისას ტვინი შერყევა დაუდგინეს და ექიმებმა იგი ოლიმპიადიდან მოხსნეს. მცირე სარეკლამო ჯრა ჩვენს ეთერში, სპორტული პანორამა დაახლოებით წუთ ნახევარში დაბრუნდება. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა კახაგელაშვილთან ერთად. სპორტული პანორამა ეთერში ბრუნდება. მინდა კიდევ ერთი ცნობილ იუბილარზე გესაუბროთ. ეს არის ლენოქს ლუისი, ინგლისელი პროფესიონალი მოკრივე, 9 თებერვალს გახლავთ დაბადებული, 1965 წელს, სუპერ მძიმე წონითი კატეგორიის მოკრივეთა შორის, 1988 წლის ოლიმპიური ჩემპიონი სეულში, იგი კანადის სახელით ასპარეზობდა. ოლიმპიადის ფინალურ ოთახბრძოლაში მან რიდიკ ბოუსლია, მოგვიანებით პროფესიონალებში გადავიდა ლუისი, ისევე როგორც რიდიკ ბოუ, და მსოფლიო ჩემპიონი გახდა 2002 წელს. ტიტული მაიკ დაისონთან პაექრობაში დაიცვა მერვე რაუნდში, მოწინააღმდეგე ნოკაუტში ჩააგდო. პროფესიულ რინგზე 41 შეხვედრა აქვს მოგებული ლენოქს ლუისს,
აქედან 32 ნოკაუტით ერთი მატჩი ფრედ დაასრულა და მხოლოდ ორჯერ წააგო პირველად. ეს იყო 1994 წლის სექტემბერში ამერიკელ ოლივერ მაკოლთან, მეორე რაუნდში ნოკაუტით დამარცხდა. უემბლის სტადიონის ტერიტორიაზე გაიმართა ეს ბრძოლა. მეორე მარცხი კი ლუისმა 2001 წელს აპრილში ხასიმ რახმანთან ასევე ნოკაუტით იწვნია. თუმცა მომდევნო წელს მატჩ რევანში ნოკაუტით დაამარცხა ხასიმ რახმანი. მიუხედავად უამრავი და უვიწყარი გამარჯვებისა და ასევე უამრავი ტიტულისა, კარიერულ ტრიუმფად ლენოქს ლუისისა 2002 წლის ზემოთ ნახსენები ივნისში მაიკ ტაისონთან მოპოვებული შთამბეჭდავი გამარჯვება მიიჩნევა. მემფისში გამართული ბრძოლის მერვე რაუნდში ლენოქსმა უმძლავრესი მარცხენა აპერკოტით, შეიძლება ითქვას, ბოლო მოუღო რკინის მაიკს. ამ უკანასკნელმა ბრძოლის შემდეგ განაცხადა გულახდილად, რომ ბედნიერია იმით, საერთოდ ცოცხალი რომ გადაურჩა ლუის. მართალია ლენოქსმა სრულიად დამსახურებულა დაამარცხა ტაისონი, იგი წლების მანძილზე უძლეველი იყო, მას ვიტალი კლიჩკოს ჰყავს დამარცხებული ოღონ ტექნიკური ნოკაუტით, მაგრამ ყველაფრის ამის მიუხედავად პროფესიულ რინგზე მან ვერ შექმნა ასე ვთქვათ ეპოქა, რომელიც შექმნა მაიკ ტაისონმა და რომელიც ტაისონის ეპოქად დარჩა მსოფლიო პროფესიული კრივის ისტორიაში, ისევე როგორც თავის დროზე მუჰამედ ალიმ შექმნა თავის ეპოქა. აქვე ედგვარი ანონსის სახით განსაკუთრებით კრივის მოყვარულებს გაცნობებთ, რომ სპორტული პანორამის ერთ-ერთ გადაცემაში ვისაუბრებთ მუჰამედ ალის პირველ საჩემპიონო ტრიუმფზე. ბევრ გადაცემაში გვექნება მუჰამედ ალიზე საუბარი, მაგრამ ერთ-ერთ უახლოეს გადაცემაში მის პირველ საჩემპიონო ტრიუმფზე გესაუბრებით და თანხლების საინტერესო მოვლენების ფონზე, როდესაც მან სონი ლიშტონი გალახა. ის იყო პირველი საჩემპიონო ბრძოლა, რომელიც მუჰამედ ალიმ კასიუს კლეის სახელით ჩაატარა. იმავე დღეს საუბარია 9 თებერვალზე, გასული საუკუნის დასაწყისში, კერძოდ კი 1900 წელს, ზუსტად დუაი დევისმა, ცნობილმა ამერიკელმა პოლიტიკოსმა და სპორტსმენმა, ჩოგბურთელ ვაჟთა გუნდებს შორის ტურნირის გამარჯვებულისთვის სპეციალური თასი დააწესა. თასი, რომელსაც მოგვიანებით მისი გარდაცვალების შემდეგ მისივე სახელი ეწოდა, დევისის თასი, რომელიც ჩოგბურთელ ვაჟთა შორის ნაკრებ გუნდებს შორის ტარდება და ითვლება ჩოგბურთში ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ ტროფეით. 11 თებერვალი ქართულ სპორტში თარიღდება ორი ცნობილი სპორტსმენით. 1921 წელს მიხეილ კეკელიძე დაიბადა. ამ დღეს ქართველი კალათბურთელი და მწვრთნელი, არაერთი ნიჭიერი კალათბურთელის აღმზრდელი, მის სახელს ატარებს ვერის ბაღის საკალათბურთო სასახლე. 12 თებერვალს კი ნანა იოსელიანია დაბადებული. 1962 წელს ქართველ მოჭადრაკე ქალთა ბრწყინვალე პლეადის ღირსეული წარმომადგენელი, ქალბატონი ნანა არის საჭადრაკო ოლიმპიადების 5-გზის გამარჯვებული, მსოფლიო პირველობის ორი ფინალური მატჩის მონაწილე. 8 თებერვალს მინდა დაუბრუნდეთ რამდენიმე წლის წინ, 2005 წელს კერძოდ, ბრიტანელმა იახტსმენმა ქალმა ელენ მაკარტურმა საკუთარი იახტი დედამიწის გარშემო მოგზაურობა დაასრულა. 28 წლის გახლდათ მაშინ მაკარტური, 27000 საზღვაო მილი 72 დღეში გაცურა, რაც სწრაფ ცურვაში ახალი მსოფლიო რეკორდია. ელენ მაკარტურმა ჟიულ ვერნის მარშრუტით იმოგზაურა. იგი დაჯილდოებულია ბრიტანეთის სამეფო ორდენით, ასევე საფრანგეთის საპატიო ლეგიონის ორდენით. მის პატივსაცემად ერთ-ერთ ასტეროიდს ელენ მაკარტური დაერქვა. დედამიწის გარშემო მოგზაურობამდე კი ელენმა რამდენიმე პრესტიჟულ ექსტრემალურ მსოფლიო რეგატაშიც მიიღო მონაწილეობა. ერთ-ერთი რეგატის, ვენდი გლოუბის სახელწოდების მქონე რეგატის მსვლელობისას, მაკარტურმა წარმოუდგენელი რამ გააკეთა. ერთ-ერთი მეტოქე იახტა ღია ოკეანეში მწყობრიდან გამოვიდა, მაკარტურმა მოულოდნელად კურსი შეცვალა და გასაჭირში მყოფ იახტსმენს დაეხმარა, დახმარება აღმოუჩინა, რის გამოც შესაბამისად, როგორც ითქვიან, დაეკარგა ოქროს დრო, რაც რეგატის ერთპიროვნულ ლიდერს, ქალბატონს ელენ მაკარტურს, გამარჯვების დაკარგვად დაუშვა. იგი მეორე ადგილზე გავიდა, მაგრამ ხსენებული კეთილშობილური ჟესტის გამო მაკარტური პრესის არნახული ყურადღების ცენტრში მოექცა. იმ რეგატის გამარჯვებულის შესახებ კი
ცოტა ხნის შემდეგ არც არავინ საუბრობდა. 9 თებერვალის სპორტის ერთ-ერთი ყველაზე დინამიური სახეობის ფრენბურთის დაბადების თარიღად მიიჩნება 1895 წლის 3 დღეს, ანუ 9 თებერვალს ამერიკის შეერთებული შტატების შტატებში, ესეთ კი მასაჩუსეტსის შტატის ქალაქ ჰოლიოკში, ახალგაზრდა ქრისტიანთა ასოციაციის ასეთი ასოციაცია არსებობს, ძალზე ცნობილი კოლეჯის ფიზკულტურის მასწავლებელმა უილიამ მორგანმა ახალი თამაში გამოიგონა, რომელსაც მან მინტონეტი დაარქვა. მოგვიანებით, კერძოდ კი ერთი წლის შემდეგ, ამ ორგანიზაციის ერთ-ერთ კონფერენციაზე პროფესორ ვინმე ალფრედ ჰალსტედის წინადადებით თამარ სახელი შეეცვალა და ფრენბურთი დაერქვა. აქვე მოგახსენებთ, რომ ახალგაზრდა ქრისტიანთა ასოციაცია 19 საუკუნის 40-იან წლებში ლონდონში ჩამოყალიბდა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში, დაახლოებით 45 მილიონ წევრს აერთიანებს ეს ორგანიზაცია. ძალიან ბევრი უამრავი ცნობილი ფაქტი უკავშირდება აღნიშნულ ორგანიზაციას. მე მხოლოდ სპორტულ მიმართულებაზე შევაჩერებ თქვენს ყურადღებას. სწორედ მის ფილიალებში გამოიგონეს ასევე კალათბურთი და იგივე წყალბურთი. კალათბურთი ამერიკაში ჯეიმს ნეისმითმა, ხსენებული უილიამ მორგანის სტუდენტური პერიოდის მეგობარი გახლდათ ნეისმითი. რაც შეხება წყალბურთს, მის გამომგონებლად შოტლანდიელი ჟურნალისტი და ცურვის მასწავლებელი უილიამ უოლსონი მიიჩნება. აქვე მოკლედ გადაუხვიოთ ოდნავ ჩვენი გადაცემის ფორმატს და გაგაცნობთ ახალგაზრდა ქრისტიანთა ასოციაციის შესახებ არსებულ საინტერესო ცნობებს. არაერთი კონფესიის სასულიერო პირი ღიად ილაშქრებს ამ ორგანიზაციის წინააღმდეგ და მას არც მეტი არც ნაკლები მასონთა ერთ-ერთ მთავარ ორგანიზაციად მიიჩნევს. თუმცა ეს თემა, როგორც უკვე აღნიშნეთ, არ მიესადაგება ჩვენს გადაცემას, ჩვენი გადაცემის ფორმატს. ახალგაზრდა ქრისტიანთა ასოციაციაზე საუბარს დავასრულებ მასთან დაკავშირებული რამდენიმე ცნობილი ფაქტით. კალათბურთზე, ფრენბურთზე და წყალბურთზე უკვე მოგახსენეთ. მოკლედ, ამ ორგანიზაციის მფლობელობაში არსებულ მოედნებზე, უფრო სწორად კოლეჯების მოედნებზე გაიმართა ელვის პრესლის და ასევე ანსამბლი უთუს პირველი კონცერტები. სხვათა შორის ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი გუნხურვალე წევრია ოდიოზური პერსონა მარკ ჩეპმენი, რომელმაც 1980 წლის 8 დეკემბერს ჯონ ლენონი მოკლა. ლენონი, რომლის პოპულარობაც დღემდე შეიძლება ითქვას ზენიტშია, რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით უამრავი თაყვანისმცემელი ჰყავს, ასევე როგორც ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში. სწორედ ჯონ ლენონის ერთ-ერთი შესანიშნავი მუსიკალური კომპოზიციის ფონზე მითა დავასრულო სპორტული პანორამის დღევანდელი გადაცემა. რადიო მედის საეთერო სტუდიაში ჩემთან ერთად მუშაობდა ხმის ოპერატორი მეგი მაზმიშვილი. მადლობა მეგი, მადლობა ყველას, ვინც გვისმენდა. ზუსტად ერთი კვირით მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით და გირჩევთ უსპინეთ რადიო იმედს.
like we used to in the early days. Ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. მნიშვნელოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად.